ბუნებრივია სტუდენტებისთვის ბინის ქირაობა განსაკუთრებით პრობლემური მას შემდეგ გახდა რაც დედაქალაქში ბინის ქირის ღირებულება ფაქტობრივად გაორმაგდა ჩვენ ჩავწერეთ სტუდენტები რომლებიც გვიყვებიან რომ თუკი გასულ წლებში საცხოვრებელს 600-700 ლარად ქირაობდნენ ახლა ეს ფასები 1200-1500 ლარის ფარგლებში მერყეობს საცხოვრებლის პირველი ალტერნატივა ბუნებრივია სტუდენტური საერთო საცხოვრებელია დედაქალაქის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან მხოლოდ ერთს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს სტუდენტებისთვის განკუთვნილი ორი საერთო საცხოვრებელი ერთი ბაგებში და მეორე ლისზე სტუდენტები ამბობენ რომ ლისის საერთო საცხოვრებელში მოხვედრა შევსებული ადგილების გამო ფაქტობრივად შეუძლებელია ბაგების საერთო საცხოვრებელში კი საცხოვრებლად შეუსაბამო პირობებია სტუდენტები გვაუბნებიან იმასაც რომ ბევრ მათგანს აკადემიური ძაღება უწევს ან სულაც სტატუსის შეჩერება საბოლოოდ გადავწყვიტე რომ მე ოთახესთან ერთად მეცხოვრა ახლობელიც არავინ იყო მეგობარი საერთოდ და ყველაზე რთული არის ჩემთვის პირადად ეს და დარწმუნებული ვარ ყველა სტუდენტისთვის ჩემ ასაკში მით უმეტეს სამი ადამიანი ვცხოვრობ და ერთმანეთისთვის უცხო და პირველად რომ ბინაში შეხვდები ადამიანს იმ მიზნით რომ ქირა გაიყო ძალიან ცუდად გრძნობ თავს რომ ჩემ მშობლებს ესე კისერზე ვაწვევი წარმოიდგინეთ ბინის გადასახადი იქ პროდუქტები რომლებიც ორჯერ და სამჯერ გაძვირებულია მუნიციპალური ტრანსპორტი თუნდაც თბილისში მგზავრობა ჩვენ რამდენი ვქნათ ვიმუშაოთ ვისწავლოთ მაშინ რაღა გამოდის თუ საჭმელში დავხარჯე ის ფული და რო ჩამოვდივარ იმაზე ვიდარდო რომ აი მე საჭმლის ფული არ მაქვს და რაღა ვისწავლო საგრძნობლად გაიზარდა ბინის ფასი ფაქტობრივად გაორმაგდა რაც სტუდენტებს და სტუდენტების ოჯახებს დიდ ტვირთად დააწვათ ისინი ვეღარ ახერხებენ თბილისში ბინების პოვნას ან ზოგი უბრალოდ ვეღარც კი ჩამოვიდა თბილისში რადგან იცის რომ ვეღარ გაწუდება ხარჯებს რადგანაც ეს ხარჯები ხო არ არის მარტო ბინის ქირა მაგის გარდა არის სხვა თანხა რაც უნდა გადაიხადონ მათ ელემენტარული ცხოვრებისთვის. ამ პრობლემის გამო სტუდენტებს მოუწიათ სტატუსის შეჩერება და აკადემიური წლის აღება. პასუხისმგებლობას ამ პროცესებზე განათლების სფეროს ექსპერტები სრულად ხელისუფლებას აკისრებენ. ჩვენი რესპონდენტები გვეუბნებიან იმასაც, რომ ეს ყველაფერი ხელშეუწყობს და უფრო მეტად დააჩქარებს ქვეყნიდან ახალგაზრდების მასობრივ გადინებას. გადარებენ ხოლმე ევროპას, რომ აი ევროპაშიც უწევთ სტუდენტებს, რა თქმა უნდა, თან სწავლის გადასახადისთვის მუშაობა და თან სწავლა პარალელურად, მაგრამ იქ ეს გრაფიკი არის ძალიან კარგად დაბალანსებული. აქ რეალურად ეს არჩევანიც არ არსებობს, იმიტომ რომ სტუდენტი იძულებულია, რომ სწავლას თავი დაანებოს იმისთვის, რომ ფიზიკურად გადარჩეს და თუნდაც საჭმლის ფული ქონდეს. სამწუხარო სტატისტიკა გვაქვს ჩვენ წელს ყველა უნივერსიტეტში, რომ მაგისტრანტების რიცხვი იკლებს. და ეს აჩვენებს კიდევ ერთხელ იმას, რომ საუკეთესო ნაკადი, რომელიც საქართველოში არის, ის ან მიდის საზღვარგარეთ, ან უბრალოდ მას საშუალება არ აქვს, რომ ისწავლოს. ჩვენ დგავართ იმ პრობლემის წინაშე, რომ დღეს სტუდენტს სხვა ყოფითი და სოციალური გამოწვევების პარალელურად უწევს იმაზე ფიქრი, ღამესად გაათენოს. იმ პირობებში, როდესაც სტუდენტებს სხვა გამოწვევებთან ერთად დღესაც აი ამ კონკრეტული პრობლემების თან განკლავება უწევს სრული პასუხისმგებლობა ამ საკითხზე ეკისრება ხელისუფლებას 2022 წელს საქართველოში 32000-ზე მეტი აბიტურიენტი სტუდენტი გახდა. ნეტაპოპრივად ქვეყანაში უნივერსიტეტებში სწავლა იწყება და ბევრმა სტუდენტმა საერთოდ არის ის მისი ბედი და მომავალი.